საჯარო რეესტრი უძრავი ქონებისა და ბიზნესის რეგისტრაციას ქვეყნის მასშტაბით ახორციელებს. ტრანზაქციების შესახებ მონაცემები ერთიან ელექტრონულ ბაზაში სპეციალურ სერვერებზე ინახება. პირველადი მონაცემთა ბაზის პარალელურად ინფორმაცია სარეზერვო სერვერულ ცენტრშიც იგზავნება. დაცული, მდგრადი და სწრაფად აღდგენადი სისტემა მომხმარებლისათვის სერვისის უწყვეტ რეჟიმში მიწოდებას უზრუნველყოფს. მონაცემების კიდევ უფრო მეტი დაცულობისთვის საჯარო რეესტრმა სარეგისტრაციო სერვისების ბლოკჩეინის გლობალურ ქსელში ინტეგრირება დაიწყო. ბლოკჩეინის ტექნოლოგიაში მონაცემები ბლოკების სახით უწყვეტ ჯაჭვს ქმნის. თითოეული ბლოკი შეიცავს ინფორმაციას ტრანზაქციების შესახებ. ყოველი მომდევნო ბლოკი წინა ბლოკს რთული მათემატიკური ალგორითმებით უკავშირდება. მაგალითად, ჯაჭვის მეათე ბლოკი მეცხრეს მათემატიკური ალგორითმით ებმის, ისევე როგორც მეცხრე უკავშირდება მერვეს და ასე შემდეგ. ამგვარად ვღებულობთ ერთმანეთთან საიმედოდ დაკავშირებული ბლოკების უწყვეტ ჯაჭვს, რომელზეც არსებული ჩანაწერების წაშლა, შეცვლა ან გადაწერა შეუძლებელია. ბლოკჩეინი მონაცემთა დეცენტრალიზებული ბაზაა. ის დაცულია როგორც კიბერშეტევებისგან, ისე ფიზიკური განადგურებისგან. მასში არსებული ჩანაწერები ინახება არა ერთ კონკრეტულ ადგილას, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ათიათასობით კომპიუტერში. ერთ კონკრეტულ მონაცემში უკანონო მანიპულაციის ნებისმიერი მცდელობისას ქსელის ყველა კომპიუტერი საეჭვო მოქმედებას ავტომატურად ბლოკავს. საჯარო რეესტრის ციფრული ხელმოწერით დამოწმებული ინფორმაცია ამ მონაწერის შესახებ პარალელურად ბლოკჩეინის სისტემაში გადაიგზავნება, რაც განხორციელებული ტრანზაქციების ნამდვილობასა და უტყუარობას დაადასტურებს. ბლოკჩეინის ინოვაციური ტექნოლოგიის დანერგვა სარეგისტრაციო ტრანზაქციებს მსოფლიო მასშტაბით ხელმისაწვდომს, გამჭვირვალესა და კიდევ უფრო მეტად დაცულს ხდის. ახალი ტექნოლოგიები მოქალაქის სამსახურში ჩვენი მთავარი პრიორიტეტია.